კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამეგრელოში. ამჯერად ჩვენ მასპინძელს წისქვილს აქვს ჩვენ სამეგრელოში. მეგრული ფოლკლორი ყველა ვიცით, რომ არის ძალიან ჰარმონიული, ძალიან ტკბილი. კოლხი ადამიანი ოდითგანვე სიმღერასთან ერთად ცხოვრობდა. ჩვენ როგორც ანსამბლი გოგალაი ვეცდებით, რომ ყველანაირად წარმოვაჩინოთ ჩვენი ლამაზი კუთხე, ჩვენი სამეგრელო. საერთოდ მეგრული კერძები ყველაზე საუკეთესოა. ახლა ელარჯი გავაკეთოთ. შიგნით რო ჩავყარეთ ჭყინტიყველი, სულ უგუნივით იწელებოდ ეს იქნება. როცა ელარჯი ძალიან სქელია, ის არ გაიწიმება ასე. ყველი უკვე გახსნილია. მზადაა უკვე. ღვინოებითაც გამოირჩევა საქართველო. სამეგრელოშიც გვაქვს ორი ვაზის ჯიში. ერთი ეს არის ოჯალეში და მეორე ეს არის ადესა. მეგრული ღვინის დაგემოვნებას შეძლებთ 31 მაისს და 1 ივნისს თბილისში მეიდანზე ქართული ღვინისა და კუთხეების ფესტივალზე, სადაც წარმოდგენილი იქნება სენაკის მუნიციპალიტეტიც. ჯგირო ორდათ, ირო ორდათ, ხორონჩე ხვამილ ოფედათ.